უფლებადამცველთა გაერთიანება პრეზიდენტის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყებას ითხოვს. შესაბამისი მოთხოვნით ორგანიზაციის წარმომადგენლებმა დღეს პროკურატურაში განცხადება შეიტანეს. უფლებადამცველებმა განცხადებას თან დოკუმენტაცია დაურთეს, რომელშიც მათივე თქმით საქმის აღძვრისთვის საკმარისი მტკიცებულებებია მოცემული. საქმე ეხება ბეშუმისა და დიდგორის ინციდენტებს, როდესაც მართველმა გუნდმა ტერიტორიაზე პოლიტიკური ოპონენტები არ შეუშვა. ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით ორივე შემთხვევაში პრეზიდენტმა სააკაშვილმა მოქალაქეები მომხრეება და მოწინააღმდეგეება დაყოროითაც დაარღვია თანასწორობის პრინციპი. მჟავანაძემ დიდგორობის დროს ერთ-ერთი პოლიციელის კომენტარიც მოიშველია იმასთან დაკავშირებით, რომ სამართალდამცველები სახალხო დღესასწაულზე ხალხს მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის მიერ მიწოდებული სიების საფუძველზე უშვებდნენ. ჩვენ დღეს შევიტანეთ ეს მასალები პროკურატურაში, ვითხოვ დაუყოვნებლივ გამოძიების დაწყებას და სისხლის სამართლებრივი დევნას პრეზიდენტის მიმართ, ვინაიდან აშკარაა დანაშაული, გვაქვს აღიარებითი ჩვენებები პოლიციელებისა და სამწუხარო არის ის, რომ საქართველოს ხელისუფლებამ საერო დღესასწაულები გადააქცია პარტიულ დღესასწაულებად.